თავდაცვის მინისტრი ავღანეთში მიემგზავრება ლევანი ზორია მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონის სამხედროებს შეხვდება. შეტაკებაში გადაზრდილი ულტრანაციონალისტების აქცია დაიღუპა ერთი ადამიანი. ინციდენტის საფეხბურთო მატჩზე ქომაგებამ საჯის მიმართულებით ბოთლი ისროლეს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე. ავღანეთში 23 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებს უმცროსი სერჟანტის მდინარი ბებიაშვილის დაღუპვას დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი პირადად მიუსამძიმრეს. ლევანი ზორია ავღანეთში მიემგზავრება საქართველოს შეიარაღებული ძალების სახმელეთო ჯარების დასავლეთ სარდლობის მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურე უმცროსი სერჟანტი მდინარი ბებიაშვილი მტკიცებ ხარდაჭერის მისიას ბაგრამის საავიაციო ბაზაზე აპრილიდან ასრულებდა. ის აგვისტოს ბაგრამის საავიაციო ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთობლივი მოტორიზებული პატრულებისას თავდასხმის შედეგად დაიღუპა. ავღანეთიდან თავდაცვის მინისტრი გერმანიაში გაემგზავრება, სადაც სამხედრო ჰოსპიტალში ამავე თავდასხმის დროს დაშავებულ ქართველ სამხედროებს მოინახულებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ინტერნეტში გავრცელებულ აუდიო ჩანაწერს ეხმაურება უწყება, გამორიცხავს, რომ ჩანაწერი, რომელიც ვითომ და უკრაინის და საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრების სატელეფონო საუბარს ასახავს, ავთენტური იყოს. იმის დაშვებაც კი, რომ ორი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრები სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან თემებს განეხილავენ არადაცული სატელეფონო კავშირის მეშვეობით არასერიოზულია. მსგავსი სატელეფონო საუბარი საერთოდ არ შემდგარა არც უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრთან და არც სხვა პირებთან, აცხადებენ სამინისტროში. რუსი ეგრეთ წოდებული პრანკერების მტკიცებით კი მათ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი მღებრიშვილს უკრაინელი კოლეგის არსენ ავაკოვის სახელით დაურეკეს. მოვანი და ლექსუსი რუსულ მედიასთან საუბარში ყვებიან თითქოს მღებრიშვილს მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირებას შესთავაზეს. პასუხად მღებრიშვილმა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი უცენზუროდ მოიხსენია და თქვა, რომ საქართველოში მიხეილ სააკაშვილი არ ჭირდებათ. დარჩეს სადაც არის, რადგან ქართულ მხარეს არ სურს მისი გმირად გადაქცევა. მის თქმით, საქართველოში ვითარება სტაბილურია, სააკაშვილის დაბრუნება კი მღელვარებას გამოიწვევს. პრანკერები ინტერნეტში სატელეფონო საუბრის აუდიო ჩანაწერსაც აქვეყნებენ. აუდიო ჩანაწერში პირი, რომელიც მათივე მტკიცებით მინისტრი მღებრიშვილი ამბობს, რომ სააკაშვილის საკითხი პროკურორთან განიხილა, ასევე ის აღნიშნავს, რომ პრემიერი მიხეილ სააკაშვილის ექსტრადირების საკითხი უკრაინის პრეზიდენტსაც ესაუბრა და მკაფიოდ განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ექსტრადირება არ სურთ. შეგახსენებთ, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩანაწერის ავთენტურობას უარყოფს. ვირჯინიის ქალაქ შარლოტსვილში ულტრანაციონალისტების მიერ გამართული აქცია შეტაკებაში გადაიზარდა. ერთი ადამიანი დაიღუპა. გვიან საღამოს მომიტინგეების მასაში ავტომობილი შევარდა. ერთი ადამიანი გარდაიცვალა, ათობით კი დაშავდა. იჭმიტანილი დაკავებულია საქმის ამერიკის შეერთებული შტატების საგამოძიებო ფედერალური ბიურო იძიებს. ულტრამემარჯვენეები აქციას ორი დღეა მართავენ. მათ პოლიციაზე იერიშიც მიიტანეს, რასაც სამართალდამცავებმა წყლის ჭავლით უპასუხეს. შარლოტვილის მერმა ულტრამემარჯვენე დემონსტრანტებს დაშლისკენ მოუწოდა. ვირჯინიაში მომხდარ ინციდენტს პრეზიდენტი დონალდ ტრამპი გამოეხმაურა. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეთნიკური ნიშნით სიძულვილის ადგილი არ არის. მე ვესაუბრე ვირჯინიის შტატის გუბერნატორს. ჩვენ მომხდარი ძალიან გვაძუხებს. მოვუწოდებ დემონსტრანტებს შეწყვიტონ აქციები, რომელიც შუღლ სიძულვილს და რასიზმს აღვივებს. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევის საქმის გამოძიებისთვის დანიშნული პროკურორი რობერტ მიულერი თეთრი სახლის ყოფილი და მოქმედი მაღალჩინოსნების დაკითხვას გეგმავს. ინფორმაციას ამერიკული გამოცემა New York Times-ი პრეზიდენტის აპარატში ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით აქვეყნებს. მიულერის სიაში ერთ-ერთი პირველი პრეზიდენტის აპარატის ყოფილი ხელმძღვანელი რაიანს პრიბიუსია, რომელმაც თანამდებობა 2 კვირის წინ დატოვა. გამოცემაში ასევე წერია, რომ მიულერს ფედერალური ბიუროს ყოფილი ხელმძღვანელების ჯეიმს კომის თანამდებობიდან გათავისუფლების კონკრეტული მიზეზის დადგენა სურს, რამაც შესაძლოა გამოძიების პროცესში გადამწყვეტი როლი ითამაშოს. გაპრეზიდენტებიდან 100 დღის შემდეგ ემანუელ მაკრონი უფრო არაპოპულარული ლიდერია, ვიდრე საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი. ფიგაროს ცნობით გამოკითხულთა 36% ემანუელ მაკრონის საქმიანობას დადებით ათაფასებს. 5 წლის წინ ელისეის სასახლეში შესვლიდან 100 დღის შემდეგ ფრანსუა ოლანდი 46%-იანი პოპულარობით სარგებლობდა. გამოკითხულთა მხოლოდ 23% ფიქრობს ახლა, რომ მაკრონის ქვეყანა სწორი მიმართულებით მიყავს. ოლანდთან შედარებით დაბალია ნდობის მაჩვენებელიც. შეგახსენებთ, რომ ემანუელ მაკრონი საფრანგეთის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა პრეზიდენტია.
ბოლივარის ეროვნულმა გვარდიამ კარაკასის ცენტრში თავმოყრილ აქტივისტებზე იერიში მიიტანა. ვენესუელაში მიმდინარე საპროტესტო აქციაზე ჯარმა პრეზიდენტის ბრძანებით დემონსტრაციის დასარბევად ცეცხლი გახსნა. გარდაცვლთა შესახებ ინფორმაცია ამ დრომდე არ ვრცელდება, თუმცა ოპოზიციის განცხადებით რამდენიმე ადამიანი დაიჭრა. ბოლო მონაცემებით საპროტესტო აქციებს, რომელიც 4 თვის წინ დაიწყო, 120-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 12 აგვისტოს დონალდ ტრამპმა ვენესუელაში ნიკოლას მადუროს რეჟიმის წინააღმდეგ შესაძლო სამხედრო სპეცოპერაციების დაწყება დაანონსა. ხორვატიაში ოპოზიციური პარტიის დეპუტატები ივან პარნარი და ივან სინჩინი, რომლებიც ვლადიმერ პუტინის პოლიტიკისადმი ლოიალურად არიან, განწყობილების ხდომიდან გააძევეს. ბოლო თვეების განმავლობაში ეს უკვე მეორე შემთხვევაა, რომ ზემოთხსენებულ დეპუტატებს ხდომიდან ვლადიმერ პუტინის პოლიტიკის მხარდამჭერი გზავნილების გაჟღერებისთვის აძევებენ. დეპუტატებმა პარლამენტის დატოვებაზე უარი განაცხადეს, რის შემდეგაც დაცვამ ისინი ძალის გამოყენებით გაიყვანა სხდომათა დარბაზიდან. ეგვიპტის ქალაქ ალექსანდრიის მოქალაქეები 2 დღის წინ მომხდარ კატასტროფაში მთავრობას ადანაშაულებენ. ავარია, რომელსაც 53 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და 120 დაშავდა, 2 მატარებელი შეჯახებამ გამოიწვია. ალექსანდრიის მოქალაქეების ნაწილი აცხადებს, რომ სარკინიგზო ინფრასტრუქტურა ძველი და გაუმართავი არის. შესახებაც ქალაქის ადმინისტრაციას ინფორმაცია ჰქონდა, თუმცა მათი თქმით კატასტროფის პრევენციის მიზნით არავითარი ზომები არ მიუღია. სარკინიგზო ავარიის შედეგად გარდაცვლთა შორის რამდენიმე მცირეწლოვანი ბავშვია. მხედრების იდენტიფიცირება ჯერ არ დასრულებულა. 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა ბოლივიის სამხრეთით ტარიხას პროვინციაში ტყის ხანძარს ადგილზე 1200-ზე მეტი მეხანძრე და 1000-ზე მეტი ჯარისკაცია მობილიზებული. კარიანი ამიდის გამო ცეცხლის სწრაფად ვრცელდება. მეხანძრეებს ხანძრის ლოკალიზებაში 7000-მდე მოხალისე ეხმარება. ტარიხას ტყის პირას მდებარე სოფლებიდან 700 ოჯახის ევაკუაცია განხორციელდა. მთავრობამ და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ დაზარალებულებს წყალი, საკვები და პირადი ჰიგიენის ნივთები გაუგზავნა. ტახირას პროვინციის გუბერნატორმა მოქალაქეებს მოუწოდა მეხანძრეებს ცეცხლის ჩაქრობაში დაეხმარონ, რადგან არსებული რესურსი ხანძრის ლიკვიდაციისთვის არ არის საკმარისი. ჯუღურეთში სვანეთის უბნის მცხოვრებლებს შეხვდა ევროპული საქართველოს მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარია. მოქალაქეებს პარტიის სოციალური პროგრამა გააცნო. მერობის კანდიდატის განცხადებით, თბილისის მერია ბიუროკრატიულ ხარჯებზე 200 მილიონამდე ლარს ხარჯავს და პოლიტიკური ნების შემთხვევაში ამ თანხის ოპტიმალურად გამოყენებაა შესაძლებელი. ელენე ხოშტარიას თქმით, დანაზოგი თბილისში პენსიებისა და მიზნობრივი სოციალური დახმარებების ზრდას მოხმარდება. 9 მილიონი ყოველ წელს. რა თქმა უნდა, სოციალური დახმარების ზრდა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქალაქი განვითარდეს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქში შეიქმნას სამუშაო ადგილები, მოწესრიგდეს ავარიული სახლების პრობლემა, მოწესრიგდეს მოძრაობა ქალაქში, გახდეს მოსახერხებელი. ქალბატონი ელენე გააკეთებს იმ საქმეს, რაც ქალაქსაც წაადგება, ხალხსაც, პენსიონერებსაც და ალბათ რაღაც საწყისი იქნება იმ პრობლემების გამოსწორების, რასაც ყველა ერთად ველოდებით. დასავლეთ საქართველოში ბზის კორომების შემწავლითი სამუშაოები გრძელდება. ეროვნული სატყეო სააგენტოს თანამშრომლობა მავნებლისგან დამცავი საშუალებებით საგერის მუნიციპალიტეტის სოფლების ჩქუმისა და ქულბაქის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული კორომები დაამუშავეს. სოფლებში გავრცელებულმა მავნებელმა მწერმა ალურამ ბზის ხმობა გამოიწვია. მონიტორინგის მიზნით ადგილზე 100-მდე ფერემონიანი მწერ საჭერიც განთავსდა. მავნებლის სტადიებთან დაკავშირებით ხორციელდება დაკვირვებები, განისაზღვრა ბიოლოგიური პრეპარატით შეწამვლის პერიოდი. ეროვნული სატყეო სააგენტო ბზის კორომების შეწავლით სამუშაოებს ამბროლაურშიც, შარეულას ხეობაშიც განახორციელებს. ჯამში სულ უნდა დამუშავდეს 150 ჰექტრამდე ბზით დაფარული ფართობი. კოლხური ბზის გადარჩენის ეროვნული გეგმის ფარგლებში სატყეო სააგენტო აგრძელებს ბზის ალურასთან ბრძოლას. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით საგერის რაიონში, კერძოდ სოფელ ჩქუმში, მდინარე ჯონეულის ხეობაში, სადაც მიმდინარეობს აღნიშნული ხეობის შეწამვლა. ბზას გაუჩნდა პირველი პეპელა, შემდეგ მატლების შემოესია და ეროვნული სატყეო სააგენტომ როგორც კი გაიგო, რეაგირება მოახდინეს. დღესაც ამოსულები არიან და ყოველთვის ვაქცევენ, რომ ეს ასეთი უნიკალური ჯიშის ბზა არ გადაშენდეს. ფეხბურთის ფედერაციის სადისციპლინო კოლეგია სამტრედიაში მომხდარ ინციდენტზე სავარაუდოდ რამდენიმე დღეში იმშელებს. სამტრედიაში საფეხბურთო მოედანზე ინციდენტი მოხდა. სამტრედია თბილისის დინამოს შეხვედრა ფრედ 1-1 დასრულდა, რამაც სამტრედიის გულშემატკივართა უკმაყოფილება გამოიწვია. ერთ-ერთმა მათგანმა მსაჯის მიმართულებით ტრიბუნიდან ბოთლი ისროლა.
აღნიშნული მოქალაქე სამართალდამცავებმა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. თამაშის პირველი ნაწილი ფრედ 0-0 დასრულდა, ხოლო მეორე ტაიმში ანგარიში ჯერ სტუმრებმა გახსნეს. თამაშის ბოლო წუთებზე კი მასპინძლებმა ანგარიშის გათანაბრება შეძლეს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მოხდა სიტყვიერი შელაპარაკებაც, რაც სამართალდამცველთა ჩარევით აღიკვეთა. საქმის ძიება ადმინისტრაციული კოდექსის 176-ე მუხლით მიმდინარეობს, რაც წვრილმან ხულიგნობას გულისხმობს. ლოს-ანჯელესში მსოფლიო პოლიციისა და სახანძრო სამსახურის სპორტული ოლიმპიადა 2017-ში მოასპარეზე ქართველმა სპორტსმენებმა პირველივე დღეებში 3 ოქროსა და ვერცხლის 6 медალი მოიპოვეს. თავისუფალი სტილით მოჭიდავე იოსებ ხუციშვილმა ოქროს медალი მოიპოვა, მან 86 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზა. ფინალურ ორთაბრძოლაში რუს მოჭიდავეს სლია და პირველი ადგილი დაიკავა. ასევე თავისუფალი სტილით ჭიდაობაში იასპარეზა ლუკა კურტაინძემ 125 კილოგრამ წონით კატეგორიაში და ბელდუხა გავაშელიშვილმა 97 კილოგრამ წონით კატეგორიაში ორივე მათგანმა პირველი ადგილი და ოქროს медალი მოიპოვა. ძიუდოისტმა ნოდარ მჭედლიშვილმა 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში ვერცხლის медალი აიღო. 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე ალექსი დავითაშვილმა ასევე ვერცხლის медალი მოიპოვა. მოცურავე გიორგი ბერძენიშვილმა ოლიმპიადაზე სხვადასხვა სტილით ცურვაში მიიღო მონაწილეობა და ვერცხლის 4 медალი აიღო. მსოფლიო პოლიციისა და სახანძრო სამსახურის სპორტული ოლიმპიადა 2017-ში შინაგან საქმეთა სამინისტროს 12 თანამშრომელი სპორტის 7 სახეობაში ასპარეზობს. ოლიმპიადა 16 აგვისტოს დასრულდება. დასრულდა მსოფლიო ჩემპიონატი თავისუფალ ჭიდაობაში პოლიციელებს შორის, სადაც 3 ოქრო მოვიპოვეთ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას მხარდაჭერისთვის. 3 სპორტსმენი ვიღებდით მონაწილეობას პოლიციელების მსოფლიო ჩემპიონატზე. რა თქმა უნდა, ძალიან დაძაბული ორთაბრძოლები ჰქონდა და მოახერხეთ 3 ოქროს მედლის აღება. პროექტის დავისვენოთ და ვისწავლოთ ერთად ფარგლებში. შაორის ბანაკში სამხედრო დღე გაიმართა. სახმელეთო ჯარების დასავლეთის სარდალმა პოლკოვნიკმა გიორგი მათიაშვილმა და მესამე ქვეითი ბრიგადის სამხედრო მოსამსახურეებმა სამხედრო დღე ახალგაზრდებისთვის საქართველოს შეიარაღებული ძალების შესახებ პრეზენტაციით დაიწყეს. მათ ქართული ჯარის სამხედრო განათლებისა და საერთაშორისო მისიებში სამხედრო კონტინგენტის მონაწილეობის მნიშვნელობისა და მიღებული გამოცდილების შესახებ ისაუბრეს. ჯარისკაცებმა მოზარდებს ექსტრემალურ სიტუაციაში თვითგადარჩენის უნარები გააცნეს. ლექციების შემდეგ სამხედრო ინსტრუქტორებმა მათ დაბრკოლებათა ზოლის გადალახვის ხერხები ასწავლეს. 100 მეტრისა და 45 მეტრის სიგანის მოედანზე მოზარდები ერთმანეთს წონითი კატეგორიების მიხედვით შეიჭიბნენ. დღის მეორე ნახევარში ახალგაზრდებისთვის საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არსებული ქართული და დასავლური წარმოების თანამედროვე შეიარაღების ტექნიკისა და ეკიპირების გამოფენაც მოუწეს. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ბანაკში მყოფი ბავშვებისთვის გაგვეცნო შეიარაღებული ძალების მთავარი ფუნქცია რა არის, მთავარი ამოცანა. ასევე განათლების სისტემის შესახებ თუ როგორ იღებს სამხედრო მოსამსახურეები განათლება შეიარაღებულ ძალებში, ასევე წარმოდგენილი ჰქონდა თვითგადარჩენის პრეზენტაცია და ის აუცილებელი ელემენტები, რაც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაჭირდეს ცხოვრებაში თუ ექსტრემალურ სიტუაციაში. მქონდა კითხვები, რომლებზეც ამომწურავი პასუხი მივიღე. ყველაზე მეტად მომეწონა დაბრკოლებების გადალახვა, სადაც მონაწილეობდი და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. სამსახურებრივი მოვალეობის კეთილსინდისიერად შესრულებისა და მაღალი პროფესიონალიზმისთვის მადლობის სიგილებით დაჯილდოვდა 15 წყალზე მაშველი. ჯილდოები მათ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე მერაბ მალანიამ და შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს დირექტორმა ნიკოლოზ სირაძემ გადასცეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშველებმა წელს საზღვაო სეზონის გახსნის შემდეგ მხოლოდ შავი ზღვის სანაპირო ზოლზე საქართველოსა და უცხო ქვეყნების 300-მდე მოქალაქე გადაარჩინეს. მათი უმეტესობა წყალზე მაშველებმა ნაპირზე 4 და 5 ბალიანი შტორმის დროს გამოიყვანეს. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს თანამშრომლებმა ამავე პერიოდში შავი ზღვის სანაპირო ზოლზე 200-მდე დაკარგული ბავშვი იპოვეს და მშობლებს უნებლად დაუბრუნეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზღვაო მაშველებმა 300-მდე ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს წლევანდელ სეზონზე. დარწმუნებული ვარ, კიდევ უამრავ ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენენ, იმიტომ რომ სეზონი ჯერ არ დამთავრებულა. დღეს რამდენიმე მათგანი დავაჯილდოვეთ სიგელებით პროფესიონალიზმისთვის და მათი სამსახურის კეთილსინდისიერად შესრულებისთვის. ჩვენთვის დიდი პატივია ადამიანებისთვის სიცოცხლის სადარაჯოზე რომ დგავართ. ეს დღე ერთ-ერთი გამორჩეული დღეა ჩემს ცხოვრებაში. დღეს მადლობის სიგელი დაგვაჯილდოვებს სამსახურებრივი მოვალეობის სამიმუშო შესრულებისათვისა და მაღალი პროფესიონალიზმისათვის. მაშველების ვალია ის, რომ გადავარჩინოთ ადამიანები. მოამბე 12 საათზე ამით დასრულებულია პირდაპირ ეთერში ზუსტად 16 საათზე დავუბრუნდებით. მადლობა რომ გვიყურებთ, დარჩით საზოგადოებაზე.